2 აპრილს აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლების დღეს მეხანძრე მაშველები უერთდებიან. განსაკუთრებულ საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების სამართველოს ბაზაზე აუტიზმის სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებს სიმულაციურ სწავლებებს ჩაუტარებენ. ხანძრის ჩაქრობა, სიმაღლიდან დაშვება, საკაცით გაზარალებულის ჩამოყვანა, საჩვენებელი წყლის ფარდა და ცისარტყელა. გარდა ამისა გაიმართება მხიარული აქტივობებიც. საპნის ბუშტების და საღებავების შოუ. Ბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, სხვადასხვა ამკურაში ძალიან ხშირად საუბრობთ 2 აპრილის შესახებ, დღეზე, როდესაც აღინიშნება აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლების მსოფლიო დღე და ძალიან სასიხარულოა, რომ უკვე მეორედ ამ დღეს მეხანძრე მაშველებიც უერთდებიან და საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო არერთ ღონისძიებას გეგმავს სწორედ ამ ბავშვებისთვის. უფრო დეტალურად ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ სოფიო კობაიძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი, ჰამრაზ ჟამერაშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ვაკე საბურთალო სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსი და მარი კორკოტაძე მშობელი და ასევე ერთ-ერთი ორგანიზატორი. მოგესალმებით დაბრუნებულობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე ძალიან მიხარია გულწრფელად, რომ მართლაც ფერი კვირის განმავლობაში არაერთხელ საუბრობ სწორედ ამ დღეზე და ამ დღის მნიშვნელობაზე. და განსხვავებული კუთხით ყო. განსხვავებული კუთხით. კი, ორშაბათ სამედიცინო ჭრილში განვიხილეთ. დღეს კი უკვე საუბრობთ იმ ღონისძიებებზე, რომელსაც გეგმავს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო და უკვე მეორედ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგეხსენებათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოირჩევა განსაკუთრებული სოციალური პასუხისმგებლობით, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს ეხება ბავშვებს. აგერ უკვე წლებია ყოველ წლიურად შინაგან საქმეთა სამინისტრო სხვადასხვა დანაყოფები ერთობიან აქციაში გაიღეს სისხლი გადაარჩინეს სიცოცხლე, რომელიც გულისხმობს ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის დახმარებას. ასევე ზრუნავს სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობების და განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებზე. ეს გამოიხატება არამხოლოდ იმაში, რომ 24 საათიან რეჟიმში მათ უსაფრთხოების დარაჯოზე დგას სამინისტრო, არამედ სხვადასხვა ღონისძიებებთან დაკავშირებით, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ცნობიერების ამაღლების კუთხითაც მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამთ და ფიქრობთ, რომ ეს ჩვენი მიერ გადადგმული ნაბიჯები საბოლოოდ მიყვას იმ დადებით და ღირსეულ შედეგებამდე, რომელსაც საქართველო უნდა მიაღწიოს. წინა გამოცდილება რას გვეუბნება? ვუახლოვდებით ამ შედეგს, იმიტომ რომ თქვენთვის უკვე გარკვეული შედეგები ცნობილია, იმიტომ რომ პირველად არ ტარდება წელს. ბატონ, შენ დაიყურეთ, რომ ჩვენთვის მძიმეა ძალიან ჩაფუტი. ბატონ გიორგი მღებრიშვილის ინიციატივა იყო, რომ წელს ამ ღონისძიებას აუცილებლად უნდა ქონოდა ერთგვარად ჩვენი მხრიდან ისე გამეორება სამინისტროსგან. აღმოჩნდა, რომ საბედნიეროდ მარისაც და მის უკან მდგომთელ არაჩვეულებრივ ადამიანთა ჯარსაც ჰქონდა სურვილი, რომ კვლავ წვეოდნენ ჩვენთან სამინისტროში. ეს ღონისძიება ისევ გაგვეკეთებინა. შარშან დაიწყო ყველაფერი ისე, რომ მარისგან შემოვიდა ოფიციალური წერილი, თხოვნა, რომ იქნება ჩვენი ბავშვებისთვის რამე ღონისძიება გავაკეთოთ. მოგეხსენებათ, რომ ეგრეთ წოდებული სენსორული შიმშილის დაკმაყოფილებას ეს ბავშვები რიგ შემთხვევებში აღწევენ ცეცხლის ყურებით, ზოგადად წყალთან ურთიერთობით და იმდენად რამდენადაც ეს ორივე თემა ჩვენთვის ძალიან ახლობელია, გადავწყვიტეთ, რომ გავუკეთებინა ღონისძიება. ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად მათ საჭიროებებსა და სურვილებს ყოფილიყო მორგებული ეს ყველაფერი, რათა ეს სასიამოვნო აქტივობებით მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი, რომ ეს ბავშვები საზოგადოებაში იყვნენ ინტეგრირებულები, მოხდეს მათი სოციალიზაცია და ეგეგმა ღონისძიება. თავიც თავად, როდესაც ღონისძიებას გეგმავდით, ფიქრობდით იმაზე, რომ ყოფილიყო სასიამოვნო ამ ბავშვებისთვის ეს ყველაფერი, მაგრამ იმ შედეგმა, რაც მე ვიღეთ, გულწრფელად გეტყვით, აბსოლუტურად ყველგან მოლოდინს გადააჭარბა. ზოგადად სტერეოტიპული აზროვნებით ხასიათდებით ქართველები და არსებობს რიგი მითები, მით უმეტეს ამ ბავშვებთან დაკავშირებით და უნდა გითხრათ, რომ ის მითი, რომ ემოციების გამოხატვა უჭირთ, აბსოლუტურად ერთ საათში დაინგრა და დაიმსხვრა, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ახლა კადრებზე იხილოთ ის ემოციები, რომლებიც ამ ბავშვებმა გამოხატეს. ეს იყო საოცრება, აი დიდი და პატარა, ქალი და კაცი, რასაც ქვია, ცრემლობად ვიხვრებოდით, იმიტომ რომ ის სითბო, ის სიყვარული, ის მადლიერება, რაც მათი თვალებიდან, მათი ხელისგულებიდან მოდიოდა, იყო აბსოლუტურად საოცრება. მოდი მარისაც ვიცხოთ. ეხლა ემოციების გარშე არ შემძლია ამაზე ლაპარაკი და ჩვენთვისაც ძალიან ემოციური, მე თვითონ ამ კადრებს როდესაც ვუყურებ, თქვა. ფაქტობრივად ერთი წელი ხდება ხვალ
და ამ ერთი წლის განმავლობაში ერთი კვირა არ ყოფილა ისეთი, რომ ჩვენ ამ ბავშვებზე არ გვესაუბრა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა კადრებით ხედავთ დასტურს იმისა თუ მართლა რამდენად ეს ბავშვები არიან აბსოლუტურად ჩვეულებრივი, უბრალოდ უნდა მათთან გზების მონახვა, რასაც თქვენ აკეთებთ. ეს არის მნიშვნელოვანი. ხშირად ვერ ვახერხებ ხოლმე, ხო? ნუ მარ ვისაუბროთ. კი. ამ ღონისძიების თუნდაც მნიშვნელობაზე და ბავშვები როგორ ელოდებიან აქან ხანდახან. ანუ მე რატომ მიმართე პირველ რიგში ამაზე მინდა ვისაუბრო, პირველ რიგში ვისაუბრები ყველას და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც მშობლისთვის, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემი შვილის და ზოგადად ყველა მშობლისთვის ალბათ მათი უსაფრთხოება და განსაკუთრებით ზოგადად შენ შვილს აქვს განსაკუთრებული საჭიროება. პირველი რაც ჩემი თხოვნა იყო, რომ ჩვენ განსაკუთრებული ანუ ამ ბავშვებმა იცოდნენ როგორ გადაიჩინონ თავი აი ეს საგანგებო ვითარებაში, ეს ხანძარი იქნება, წყალდიდობა იქნება თუ ნებისმიერი სხვა სტიქია. ჩემმა შვილმა ეს არ იცი, შეიძლება მისმა თანატოლმა ეს იცოს, მაგრამ ჩემმა ეს ჯერ კარგად არის, რადგანაც ამ ბავშვებს ანუ მათთვის გასაგებენაზე უნდა მიაწოდო ეს ყველაფერი და ასწავლო. კი, ტარდება ეს სასიმულაციო, კი, მაგრამ ამ ბავშვებთან ალბათ ფსიქოლოგები უნდა იყვნენ ჩართულები, რომ მათთვის გასაგები იყოს და კი, გასაგები იყოს, იმიტომ მე მინდა ვიყო მშვიდად, რომ ჩემი შვილი მარტო რომ აღმოჩნდეს ხანძარში, მან შეძლოს ხანძრიდან თავის დახტა. იცოდეს რა გააკეთა. იცოდეს რა გააკეთა. როგორ მოიქცეს. კი, ანუ ეს იყო ჩემი პირველი და ის რომ კიდევ თქვათ ის რაღაც ჩვენება გაეკეთებინათ, მაგრამ რა ჩვენ машин დაგხვდა თბილისის ზღვაზე, ეს იყო ნამდვილად შოკი. აი მშობლებიც მართლა აი ძალიან აი რა ვეთით თითქოს გაგიჩნდებოდა შტაბოჭება, თითქოს პრეზიდენტის ხვდებოდნენ, იმდენად მომზადებული დაგხვდნენ. აი ჩვენ მაშინ ვიგრძენით თავი ნამდვილ არა მარტო. კი, ანუ მშობლებმა და ბავშვებმაც ნამდვილ პიროვნებებად და საზოგადოების სრულფასოვან წევრებად, იმიტომ შეიძლება ვიღაც ჩემ შვილს არ თვლიდეს მნიშვნელოვან ადამიანად და ის რომ აი ესეთი დიდი სტრუქტურა ამ ბავშვებს უკეთებს მხარდაჭერას, ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი ცნობიერების ამბავი. დიდი მადლობა ამისთვის თქვენ და თქვენთვის რას ნიშნავდა ეს? ბავშვებთან ურთიერთობა, ხო? მოგესალმებით. ჩვენი სააგენტო აქტიურად თანამშრომლობდა ყოველთვის და დღესაც აგრძელებს თანამშრომლობას შეზღუდული შესაძლებლობების და განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებთან. ესე იგი, ჩავატარეთ რამოდენიმე სწავლება მეცადინეობა ჩვენ მსგავს სასწავლებლებში. მოკლედ პირველ დღეს მისვლა და მეორე დღეს მისვლა იყო ისეთი, რომ აი მივდიოდით და მათთვის ხო უცხოები ვიყავით, ჩვენ ფორმას ეჩვეოდნენ, ჩვენ სახეებს სწავლობდნენ, შემდეგ მოდიოდნენ, ხელით გვეხებოდნენ, გვეფერებოდნენ და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტიურად აღვიქვეს ჩვენ მეხანძრე მაშველები, იმიტომ რომ ყოველდღურად ხო არ ხედავენ ადამიანებს. და ამის შემდეგ, ესე იგი, დამოკიდებულება იყო ძალიან თბილი. თუ მიგიღო და ძალიან აი ჩვენ აბსოლუტურად სულყველა ვგრძნობდით, რომ ჩვენს დანახვაზე უხაროთ ჩვენი დანახვა და სულ სხვა ხასიათზე იდგნენ რა. ესე იგი მე ვიტყოდი, რომ როგორც ყველა ბავშვს გაუხარდებოდა თქვენი დანახვა. ხო, აი ეს უნდა მეცნება, ამათვის ეს სახაზრო მანქანის დათვალიერება და თქვენთან ახლო კონტაქტი ზუსტად იგივე განცდა ჰქონდათ. ყველა ბავშვი ალბათ თავიდან გამართული თვალებით უყურებდა სწორედ ამ უნიფორმაში ჩაცმულ ადამიანს. ყველა ზოცნება ბავშვი ზნაკნებენ ასოცირებენ სიკეთესთან და მირობასთან ისინი წარმოდგენილი. გადარჩენასთან მეგობრობასთან შეჩუვა იყო, ანუ შეგვეჩვიან ჩვენი ფორმის დანახვაც უხაროდა. შემდეგ ჩვენ ვატარებდით მეცადინეობებს, სიმულაციურ სწავლებებს, ანუ მიცისტრის დროს, ხანძრის დროს. აქ განსხვავებული ფორმა იყო, რაიმე იმისთვის, რადგან მარისა უპრობდა, რომ ადვილად გასაგები ყოფილიყო ბავშვებისთვის. თქვა განსხვავებული ფორმით ხდებოდა მიწოდება ამ სპეციალურ მასწავლებლებთან და ფსიქოლოგებთან ერთად. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათთან ეს ყველაფერი ამა თუ იმ საგანგებო სიტუაციის დროს როგორ უნდა მოიქცნენ და შემდეგ ეს ადამიანები უხსნიან გასაგებენაზე ამ ბავშვებს. და ამავდროულად ჩვენ რაღაც მეცადინეობას ვატარებთ. საჩვენებელს გამოსვლებს ვაკეთებთ და ამაზე საერთოდ გიჟდებიან, ძალიან უხარიათ. აი ძალიან შემოგვიდა კონტაქტში, მე ცოტა სანამ შეხება მექნებოდა ამ ბავშვებთან, ცოტა სხვანაირად წარმოედგინა, მაგრამ როცა უკვე შეხება გვაქვს და კონტაქტი დავამყარეთ. ჩვეულებრივი ადამიანები არიან, მინდა გითხრათ. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველას თქვენც აღნიშნავთ, რომ ახლოს მისვლისას და მიახლოებისას წარმოდგენები გვეცვლება. კი და ამიტომ არის მნიშვნელოვანი ასეთი ღონისძიებები და ამ დღეს აღნიშნო, რომ ის წარმოდგენები, რაც არსებობს საზოგადოებაში, სამწუხაროდ დაიძლიოს და რაღაც თქმა მინდა თუ შეიძლება.
ანუ მე მინდა საზოგადოებას მივმართო და იმ ადამიანებს, ანუ რა ხდება, იცით, დღესდღეობით კიდევ არის ისეთი შემთხვევები, რომ ჩვენ შვილებს სკოლებში, ბაღებში თუ ასე შემდეგ ასე თუ ისე ირიბად მაინც ავიწროვებენ და მათ მშობლებსაც ზოგჯერ ეს ხდება ხელოვნურადაც კი და აი ამიტომ გჭირდება თქვენი აი ყველას მხარდაჭერა, რომ მათ დავანახოთ, რომ ჩვენი შვილებიც აი ზუსტად რაზეც ვილაპარაკეთ, არიან ძალიან ჩვეულებრივი ბავშვები, უბრალოდ მათ ინდივიდუალური საჭიროება აქვთ და ხელშეწყობა აუცილებლად და აი უნდა აუცილებლად უნდა მიიღონ ეს ბავშვები, უბრალოდ ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს ნორმალურად. საქართველოს ხელას ბძანეთ, ეხლა მგონია ეს უბრალოდ რისკი არა, შეცდომა დანაშაული მგონია, როდესაც შეიძლება ავიწროვებდნენ ამ სამწუხაროდ ქალბატონი მარის შემთხვევაშიც იყო ჩვენ სწორედ ამ ამის შესახებ საუბრობთ რამდენიმე კვირის წინ ჩვენს გადაცემაში ამ სტუდიაში და სადაც თქვენი ისტორია მოყევით, რომელიც სწორედ ქალბატონ მარის შვილს გადახდა მსგავსი დაბრკოლებები თქვა სხვადასხვა საჯარო სივრცეში. ანუ ეს პრობლემა და თუ შერაც გიკვირს ახლა დამოფრო დანაშაულია, ეს სამწუხარო დანაშაულია, დანაშაულია გეთან ხო, მაგრამ სამწუხარო საერთოდ ესეთი რამე შეიძლება არსებობდეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვენ გითხრათ და თქვენს გადა კიდე ყველა დანარჩენ იმ სტრუქტურებს, რომელსაც შეუვლიათ აი ეს გვერდზე დგომა ამ ბავშვების, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კონტაქტიც კი საჭიროებს რაღაცა სპეციალურ გზებს და მით უმეტეს როცა ლაპარაკია განსაკუთრებულ სიტუაციებში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერი წინ მერცხა დაგვიფაროს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ მოხდა მზად იქნება ამ ბავშვები. მაგასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ წეღან მარი მახსენა, რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დათა რომ მარტო რიგი საგანგებო სიტუაციის წინაშე აღმოჩნდეს, მან შეძლოს თავის გადარჩენა. ამ მიმართულებით საბედნიეროდ ჩვენ სამინისტრო ძალიან დიდ ძალისხმევას ხარჯავს, შეიძლება ითქვას, აგერ სულ ცოტა ხნის წინ მხოლოდ თბილისის მასშტაბით 800 მანდატური და მასწავლებელი გადავამზადეთ საქმოქალაქო უსაფრთხოების საკითხებში. თბილისის მასშტაბით თუ რეგიონებს და ზუსტად მაგას გავუსვი ხაზი, რომ დეკემბერში უკვე 800 მასწავლებელი და მანდატური იყო თბილისის მასშტაბით გადამზადებული. ამ წუთებშიც რეგიონებში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მიმდინარეობს ანალოგიური სწავლებები. ეს მანდატურები და მასწავლებლები არიან სერტიფიცირებულნი, რაც მთავარია, ძალიან სიღრმისეული ცოდნა ეძლევათ ჩვენი სამოქალაქო უსაფრთხოების თანამშრომლობის მიერ მათ და მარტო იმაზე კი აღზრუნოთ, რომ ეს ბავშვები თავის გადარჩენას მოახერხებენ. მათ არც დაჭირდებათ, რომ თვითონ იფიქრონ ამაზე, იმიტომ რომ გარემო არის იმდენად უსაფრთხო შექმნილი. ეს არ არის მარტო სკოლებში, ეს ხდება საბავშვო ბაღებში, ეს ხდება უმაღლეს სასწავლებლებში, შარშან ახალციხეში ერთ-ერთ უმაღლეს სასწავლებელში, რომელშიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები სწავლობენ, ჩავატარეთ ანალოგიური სიმულაციური სწავლება, რომელიც პრაქტიკულს გულისხმობს უკვე თეორიული სწავლების შემდგომ და ფაქტობრივად გვინდა აი სრული პასუხისმგებლობა თვაცხადებთ, რომ უკუ კავშირი არის იდეალური, რასაც ქვია, იმიტომ რომ ჩვენს მიერ ჩატარებული, თუნდაც საჯარო სკოლებში ჩატარებული ყოველი რიგი ასეთი სიმულაციური სწავლების შემდგომ მოდის წერილების მთელი ზღვა. უკვე ეს რიგში დგან, შეიძლება ითქვას ეს სკოლები გთხოვე, რომ დიასაევაკუაციო გეგმები დაუმზადოთ, შემდგომ მივიდეთ და პერსონალი მოამზადოთ, როგორც მასწავლებლები, პედაგოგები, ასევე ბავშვები და ფიქრობთ, რომ ის ნაბიჯები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა გადადგმული, არის აბსოლუტურად სასარგებლო. ყველა არის ხარჯება დრო, არის ხარჯება ადამიანური რესურსი და ჩვენს ამაზე ვართ ორიენტირებულები შემდეგზე ძირითადად. ეს იდეა გამიშვა თქვენი საუბრის შემდეგ, რომ არა მხოლოდ ბავშვები, რომლებიც არიან განსხვავებულები, ჭირდებათ ფსიქოლოგები და ესეთი დახმარება იმ ბავშვებს, რომლებიც მათთან ურთიერთობენ. მე მგონია, რომ იმათანაც ჭირდება ფსიქოლოგიური რაღაცა სწავლება და მშობლებსაც ალბათ, რომლებიც გამოხატავენ. კი ბატონო, ანუ აუცილებლად თუ კი შედის ასეთი განსაკუთრებული საჭიროების მქონე მოსწავლე სკოლაში, ეს დანარჩენი ბავშვებს უნდა გაფრთხილებულები გაფრთხილონ, არ მოხდეს თქვათ ბავშვზე დაცინვა ბულინგი ამე. კი ბატონო, ეს უნდა იყოს თუნდაც პირველ კლასებში მათთვის გასაგებენაზე მიწოდებული ეს ინფორმაცია. სკოლები ამისთვის უნდა იყვნენ ზუსტად, მაგრამ სამწუხაროდ არ არიან სკოლები ამისთვის ზუსტად. ისე რომ კარგი იქნებოდა, რომ ესეც ნაწილი გამხდარიყო იმ ჩვენი. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, თუ შეიძლება, შარშან ჩვენ დავპატიჟეთ 35 ბავშვი ჩვენთან საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების სამართველოში.
და წელს უკვე გაგუჩნდა სურვილი, რომ ამ ბავშვებთან ერთად დაგუპატიჟებინა მათი მეგობრები. რათა ეს ინტეგრაცია ბუნებრივ გარემოში მოხდეს უფრო მარტივად, ძალიან სასიამოვნო ფაქტი მოხდა კიდევ ასეთი, როდესაც ღონისძიება დამთავრდა. დიდი მადლობა მინდა მოუხადო, მე გადავუხადო მედიას ჩართულობისთვის, აბსოლუტურად ყველა ტელევიზიამ, თითქმის ყველა საინფორმაციო გამოშვებაში გაუშვა ეს სიუჟეტები. საზოგადოებისგან მოყვამას ძალიან დიდი პოზიტიური შეფასება, ადამიანებმა პირად Facebook-ის გვერდებზე გააზიარეს ეს ფოტოები, ნუ ძალიან დიდი სიყვარული, რაღაც კეთილგანწყობა გამოხატეს ჩვენს მიმართ, რომ ამ ბავშვს აჩუქეთ ასეთი ბედნიერი დღეო. და ყველაზე მთავარი, ჩვენ თანამშრომლის შვილებს გული დასწრათ, რომ ჩვენ რატო არ ვიყავთ ამ ბავშვების გვერდითა და წელს უკვე ჩვენი დირექტორის ბატონი ზვედის შვილმა, ნუ სამართლოს უფროსის შვილმა ყველამ გამოხატეს სურვილი, რომ ამ ღონისძიებაზე მოვიდნენ, რაღაც ლურჯი ან საცმე რაღაც ორი ფერია, ისეთომაც სოლიდარობის და ხარდაჭერის ნიშნად მეც ასე მოვედი. და ასევე ეს ფაზლი, ხო? ასევე ეს ფაზლი გავაკეთე თუ შეიძლება. ეს ფაზლები ჩვენ ხარდაჭერის ნიშნად მოგეხსენებათ, რომ ეს ფაზლი თავსატეხის დაბრკოლებების გადალახვის სიმბოლოა ბავშვებისთვის ვიცი სწავლების პერიოდში. და ხვალ არის 2 აპრილი და არის აუტიზმით დაავადებული ბავშვების დღე. მე მინდა სულეთ საქართველოს მიმართო რომ ყურადღებით იყვნენ და საზოგადოების წევრები არიან ეს დაბადებიდან ეს ბავშვები, ესე უნდა დარჩეს და მეტი ყურადღება ამ ბავშვებს, მეტი გზების ძიება და თქვენ მადლობა ესეთი კარგი წამოწყების და მოგზაურობის. და შეიძლება დავამატოთ გამომდინარე ისე ვიქიდა რომ მათ სურვილებზე ვართ, სურვილების ასრულებაზე ვართ ორიენტირებულები. ჩვენი ღონისძიების სცენარიც იმის მიხედვით გავწერეთ, რა უფრო ესიამონებოდათ ამ ბავშვებს. მეხანძრეები ანთებენ ცეცხლს, რომელსაც მე ჩააქრობენ, წლის ფარდას გავაკეთებთ, ეს არის არაჩვეულებრივი სანახაობა. ასევე მოეწყობა საპნების ბუშტების შოუ. ნიჭერის ერთ-ერთი მონაწილე პატარა თეკლა ამ შოუს თავის თანატოლებისთვის მოაწყობს. საღებავების შოუს მოვაწყობთ. ბავშვებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ დახატონ სურვილისამებრ რაც მოეწონებათ, მე რამას ვაჩუქებთ აუცილებლად და ჩვენი ბრენდირებული ბუშტები, ლურჯი ბუშტები, ზოგადად ბუშტები ძალიან უყვართ და ეს ბრენდირებული ლურჯი ფერის ბუშტებიც გადავაჭრებთ. რომელსაც სიურპრიზად დავიტოვოთ თქვენს ნებართვით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დიდი მადლობა ამ წამოწყებისთვის და დიდი მადლობა თქვენ ხარდაჭერისთვის და ხოლმე გვეწვით. აუცილებლად. არაჩვეულებრივ სანახაობას კპირდებით. ძალიან უნდა შევისვენოთ ცოტა ხნით და დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ.